მოგესალმებით. როგორც შეგპირდით, მინდა შემოგთავაზოთ ჩვენი შვიდი სხეულის წმენდის აფირმაცია მედიტაციები. ანუ ფიზიკური სხეულის გარდა კიდე გვაქვს ექვსი უხილავი სხეული. თითოეულს თავისი დანიშნულება აქვს და დანიშნულების მიხედვით გავაკეთებთ წმენდას. დავიწყებთ პირველი ყველაზე მყარი ფიზიკური სხეულით. ფიზიკური სხეული, წმენდა. ვათავისუფლებ ჩემ სხეულში დაგროვილ ყოველგვარ დაძაბულობასა და სიმძიმეს. ჩემი სხეული იწმინდება ძველი ენერგიებისგან და ივსება სისუფთავითა და სიცოცხლის ძალით. ვუშვებ ყველაფერს, რაც აღარ ემსახურება ჩემს კეთილდღეობას. ვასუფთავებ საკუთარ სივრცეს შიშის, ქაოსისა და დაბნეულობის ენერგიისგან. ჩემი ენერგია ნათელი, სუფთა და დაბალანსებულია. ვასუფთავებ პროფესიონალიზმთან დაკავშირებულ ყველა შეზღუდულ რწმენას და თვითკრიტიკას. ვუშვებ საჭიროებას მუდმივად ვამტკიცო ჩემი ღირებულება. ვირჩევ სიწმინდეს, სიმარტოვესა და ბუნებრივობას. ბუნების ენერგია წმენს და აღადგენს ჩემს სხეულსა და გონებას. ვასუფთავებ სივრცეს ძველი ემოციების, კონფლიქტებისა და მძიმე მოგონებების კვალისგან. ჩემი ყოველი უჯრედი განახლებისა და ჰარმონიის პროცესშია. ვათავისუფლებ ყველაფერს, რაც ხელს უშლის ჩემი ნამდვილი არსის გამოხატვას. ჩემი სხეული, სახლი და სამუშაო სივრცე სავსეა სისუფთავით, წესრიგითა და სიმშვიდით. ვუშვებ კონტროლის გადაჭარბებულ მოთხოვნილებას და ვენდობი ცხოვრების ბუნებრივ დინებას. ჩემი გავლენა სივრცეზე მოდის სიწმინდიდან, სიმშვიდიდან და სიყვარულიდან. ყოველდღიურად უფრო თავისუფალი ვხდები ძველი ენერგეტიკული ტვირთისგან. ვირჩევ ჰარმონიას საკუთარ თავთან, ადამიანებთან და გარემოსთან. ჩემი სხეული და სივრცე დაცულია და ენერგიულად განახლებულია. ვათავისუფლებ წარსულს და ვხსნი ადგილს ახალი შესაძლებლობებისთვის. მე ვარ სუფთა, გაწონასწორებული და ჰარმონიაში მყოფი საკუთარ ბუნებასთან. გამყარება. ჩემი ფიზიკური სხეული ძლიერი, სტაბილური და სიცოცხლის ენერგიით სავსეა. მე პატივს ვცემ ჩემს სხეულს და ვუსმენ მის სიბრძნეს. ჩემი გარეგნობა და ქცევა ბუნებრივად გამოხატავს პროფესიონალიზმს და თავდაჯერებულობას. მე ვქმნი ჰარმონიას ჩემს სხეულში, გონებასა და გარემოში. ბუნებასთან კავშირი მაძლიერებს და მაბრუნებს ჩემს ნამდვილ ცენტრში. ჩემი ყოფნა დადებითად მოქმედებს სივრცეზე და ადამიანებზე. მე ვიკავებ ჩემ ადგილს სამყაროში მშვიდად და ღირსეულად. ჩემი ენერგია სუფთა, დაბალანსებული და შემოქმედებითია. მე ვირჩევ ჯანმრთელ ჩვევებს,. რომლებიც ჩემს სხეულს აძლიერებს. ჩემი პროფესიონალიზმი ბუნებრივად იზიდავს ნდობასა და პატივისცემას. მე ვქმნი გარემოს, სადაც სილამაზე, წესრიგი და ჰარმონია სუფევს. ჩემი სხეული არის ჩემი სულის საიმედო და ძლიერი სახლი. მე ვასხივებ სიმშვიდეს, სტაბილურობას და შინაგან ძალას. ჩემი გავლენა სივრცეზე კეთილისმყოფელი, შემოქმედებითი და შთამაგონებელია. ყოველდღიურად უფრო მეტად ვერთიანდები ბუნებასთან, საკუთარ სხეულთან და ჩემს ნამდვილ არსთან. მე ვარ მიწასთან დაკავშირებული, დაცული და თავდაჯერებული. ჩემი ენერგია ავსებს სივრცეს სითბოთი, სილამაზით და ჰარმონიით. მე ვაფასებ ჩემს უნიკალურობას და თავისუფლად გამოვხატავ მას.